8 ოქტომბრის ტრაგედიიდან 40 დღე გავიდა. მას შემდეგ, რაც 26 მაისის ქუჩაზე შვეიცართულიანი კორპუსის სადარბაზო ჩამოინგრა ბათუმის მერიის ზედამხედველობის სამსახურში 250-მდე განაცხადი შევიდა იმ მისამართების შესახებ, სადაც მოქალაქეები თავს უსაფრთხოდ არ გრძნობდნენ. ერთ-ერთი ამ განაცხადთაგან რურუას პირველ ნომერს უკავშირდებოდა. სწორედ იმ კორპუსს, რომლის ფასადზეც 14 ნოემბერს ბათქაში ჩამოიშალა. შემთხვევის შემდეგ კორპუსის მოსახლეებმა სასწრაფო წესით დატოვეს შენობა. მათ საპროტესტო აქციის გამართვაც კი ჰქონდათ გადაწყვეტილი იმის შეხსენებისთვის, რომ კორპუსში ცხოვრება უსაფრთხო არ არის. თუმცა საპროტესტო მუხტი მერიის წარმომადგენელთა რეაგირებამ მიანელა. ოჯახების ნაწილი უსაფრთხოების ზომებიდან გამომდინარე სასტუმროებში დააბინავეს, ნაწილმა კი დროებით ნათესავებს შეაფარა თავი. ცხოვრობ 24 წელი ამ კორპუსში. ძალიან ცუდი ვითარება გვაქვს ეს წლები, რაც მახსოვს, მაგრამ ამჟამად ეს 15 დღეა კატასტროფა გვაქვს, იმიტომ მეტად დაგვემატა ეს ქვების ჩამოცვენა, ეს დიდი მანქანები როცა გაივლის სახლი ზანზარე. ხო და გვეშინია, იმიტომ რომ ეს რაც მოხდა 26 მაისის ქუჩაზე, კეიცით და ამის ნიადაგზე ძალიან შეშინებულები ვართ, ფაქტი სახეზეა, შეგიძლიათ ნახოთ. Убралот მოვითხოვთ იმას, რომ დაგვაკმაყოფილონ. ჩვენ გადაგვიყვანეს ახლა სასტუმროებში, დაგვანაწილეს. რამოდენიმე დარჩა ალბათ, ვიც ნაქირავებში არის, თორე მაცხოვრებლები თითქმის გავედით. გუშინ იყო განსაკუთრებით საშიში, იმიტომ რომ ჩამოცვივდა ქვები და რა თქმა უნდა ხალხი სტრესში ვიყავით, რომ უარესი არ დაგვემართოს და მართლა არ დაგვემხოს თავზე. კიცით რაც მოხდა და მაგის შიში უფრო გვაქვს. თორე ისე ძველი ბინა კი არის, 40-42 წელია ეს ბინა არსებობს და გუშინ ასე გითხეს, რომ გადაგიყვან სასტუმროებში, შემდეგ ანუ დღეს უნდა გადაწყვეტილიყო, ველოდებოდით გადაწყვეტილებას და გაკმაყოფილებთ ჯერ ქირით სასტუმროს შემდეგ და მერე გადავწყვიტავთ რაც მოხდება. ფიქრობდით თვითონ რას შემოგთავაზებდნენ და მერე ჩვენ რას დავეთანხმებოდით? ანუ რა თქმა უნდა ახალი კორპუსი, ეს ყოველას მოთხოვნა ასე არის. მოვითხოვთ ახალი კორპუსი აშენდეს. თუნდაც იქნებ, რა ვიცი, უკეთესად დაგვაკვალიანებენ თვითონ. განცხადებით ძალიან ბევრ ჯერ, აი წლებით, ეს კიდე 26 მაისის ქუჩაზე რომ მოხდა, ამის შემდეგაც იყვნენ მოსულები, რაღაც ელემენტარულად გაესაუბრენ და წავიდნენ. და ეს გუშინ უკვე ძალიან დიდი მიზეზი ჰქონდა. რურუას პირველ ნომერში მდებარე საცხოვრებელი სახლიდან ამ ეტაპისთვის სულ 72 ოჯახია გაყვანილი. აქედან 51 ოჯახი მერიამ სასტუმროში გადაიყვანა. ოჯახებთან მიმდინარეობს მოლაპარაკება უახლოეს დღეებში ქირით განაწილების შესახებაც. მანამ კი კორპუსის მდგომარეობის შესაფასებლად კვლევა ჩატარდება. უკვე ექსპერტიზის შედეგების შემდეგ გახდება ცნობილი დასკვნა სახლის გამაგრების თუ დემონტაჟის თაობაზე. საჩურებიც ქონდა შეტანილი, წინა დღისითაც ვიყავით, ხო? შევიკრიბეთ, წავედით 10 დღეში ნაერთქვა პასუხი. ხო და არავინ არ მოსულა, სანამ ეს ამბავი არ მოხდა, არავინ არ გამოჩენილა ნამდვილად. წუხელ გადავწყვიტე თუ და გადავგეკეტა, მაგრამ გადავიფიქრეთ, იმიტომ რომ მოვიდნენ, მართლა დიდი ყურადღება მოგვაცხიეს. დაპირებები ძალიან კარგი იყო, მაგრამ თუ შეასრულებელი საქმე მაგაშია. გვითხრეს 3 დღის, 10 დღის შემდეგ იქნება პასუხები, ექსპერტიზის პასუხები იქნება. მანადის დღეიდან ბინები მოძებნეთო. ხო და ნახოთ, 800-იანებაო, შეგიძლიათ 800 ლარის ფარგლებშიო, 400-იანებაო, 300-იანებაო, 600 ლარის ფარგლებშიო. ყოველი დიდი მანქანის გაზვლაზე ზანზარებს. კიბები ჩაინგრა, ჩვენ თვითონ შევაგროვეთ ფული. ამ საშინელება პადრუში წყალი. რა, ყველაფერი საშინელება აქვს, ვერ გეტყვით. ხო, ზუსტად ეგ გითხრეს. დაანგრევენ, ან აქვე აშენებენ ისევლი, ან კიდე დაგვაკმაყოფილებენ ყველან თავიანთ თემაზე, კი. რურუას შემთხვევის, ასევე ავარიულ სახლებთან დაკავშირებული პროგრამის შესახებ კითხვებით ბათუმის მერიას მიმართეთ. მუნიციპალური სერვისების სააგენტოში გვითხრეს, რომ რესპონდენტის ჩაწერა ვერ მოხერხდებოდა, თუმცა წერილობით გაგვიზიარებდნენ შესაბამის ინფორმაციას, რომლის თანახმად ავარიულ სახლებთან დაკავშირებით ბათუმის მერია აჭარის მთავრობასთან ერთად განახორციელებს მრავალწლიან პროგრამას ბათუმი ავარიული სახლების გარეშე. პროგრამის ფარგლებში
80 მილიონი ლარი იქნება გათვალისწინებული ეტაპობრივად ავარიული სახლების ჩასანაცვლებლად. Როგორც ირკვევა, რურუას პირველ ნომერში მდებარე კორპუს ექსპერტიზა 2017-18 წლებში სამხარაულის ეროვნული საექსპერტო ბიუროს მიერ უკვე ჰქონდა ჩატარებული და არსებობს დასკვნა კორპუსის ავარიულობის შესახებ, სადაც აღნიშნულია, რომ სახლის ტექნიკური მდგომარეობა არა დამაკმაყოფილებელია და შენობის გამაგრება სამშენებლო ნორმებთან შესაბამისობაში მოყვანის მიზნით გასაწევი ხარჯების გათვალისწინებით არა მიზანშეწონილია. Ratom dadga dghis tsesrikshi ekspertizis khelakhla chatarebis saqiroeba mashin rodesats jer kidev 3 tslis tsin dadasturda samkharaulis ekspertizis dasknit sakhlis avariuloba am kitkhvit Batumis meriis munitsipaluri servisebis saagentos miumartet tumtsa pasukhi am dromde ar migviqia.